advokatebi da vițaut im pireps romlebsats brali tsauqenes partenadzis gardatsvalebis sakmish da amasten dakavshirebit ginda Auzit, o gisal mi-a bit, pentru a-l olisa, când a aunișnut Isrom, sarze imit gasna sakmeze, da, am șemt hoveșit, ce am gulismut, sakmez, romeli ceheba, sađela sulebis, da, se bulebe și, kardecul, patimar, kiga partenazi sakmez, ezgahlaut, sakartelos, procuratorii sunt hridan, am șemt hoveșit, gulismut. Sauco procuratura zda sa vleca catolusi, sa zogadoebis, da, ojahis, șestomași șehuana, rodesac, procuratura, anu, sahams i pobral debam, ganec hadarom, turme, sakme, ari gaxnil. Nebismierma, irveli cursi studentma, juridiuli facultetis, an, ara juridiuli facultetis, nebismierma, studentma, roțai, kitho, sahnișnuli, sakmis, masalebi, mihteba, imas, romertma sistema, რომელსაც ქვია დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურა ხელი დააფარა მეორე სისტემას, რომელსაც საჯელ აღსრულების დაწესებულება ქვია. Ეს არის რეალობა, სამწუხარო რეალობა ამ საქმეში. დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურამ ხელი დააფარა ალბათობის მაღალი ხარისხით საჯელ აღსრულების დაწესებულების თანამშრომლების მიერ ჩადენილ დანაშაულს. Სწორედაც ამიტომაც ხორციელდება, როგორც ამას ჩვენი დაცვის ქვეშ ყოფები მათთან შეხვედრისას გვიმართავენ მათზე ზეწოლა, მათ თხოვენ აღიარებითი ჩვენების მიცემას, უფრო მეტიც სამივე მათგანი, აქ არის საუბარი შოთა შანიძეზე, გიორგი სეხნიაშვილზე და ლევან მოისწრაფეშვილზე, სამივე ეს ადამიანი იმყოფება საკანში მარტო. Anu ცალ-ცალკე არიან ეს ადამიანები განთავსებულები. Უკვე რამოდენიმე თვეა და მათზე მათივე გამარტებით ხორციელდება ფსიქოლოგიური ზეწოლა, რის შედეგადაც ეს ადამიანები პროტესტის ნიშნად მიმართავენ თვით დაზიანებებს. Ჩვენ გვაქვს აქ გიორგი სეხნიაშვილის წერილი, სვათაშორის სისხლიანი წერილი, ეტყობა აღნიშნულ ორიგინალს, რომელსაც დაგირიგებთ, სადაც ბატონი სეხნიაშვილი პირდაპირ მიუთითებს იმ ფაქტებზე, თუ როგორ შედიან მასთან საკანში, როგორ ხორციელდება მასზე ზეწოლა და ეს პატიმარი ითხოვს და თხოვს საზოგადოებას რეაგირებას და ითხოვს ყურადღებას, რათა მაქსიმალური ყურადღება იქნეს ამ საქმის ირგვლივ საზოგადოების მხრიდან გამოხატული. Ასევე ზეწოლა მიმდინარეობს შოთა შანიძეზე 2014 წლის 26 აპრილს ვინმე ციხის დირექტორის მოადგილე შმაგი ბანძელაძე პატიმრის გადმოცემით შეუვარდა მას საკანში, მიაყენა სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა. Აღნიშნული პატიმრის გადმოცემით დააფიქსირა ვიდეო სათვალთვალო კამერებმა. Ჩვენ მივმართეთ საქართველოს მთავარ პროკურორს, მივმართეთ საქართველოს სახალხო დამცველს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, მიმართეთ ქალბატონ ეკაბესელიას, თუმცა რეაგირება ნულის ტოლფასია. Ჩვენ მოვითხოვეთ აღნიშნულზე გამოძიების დაწყება, მოვითხოვეთ ამ ჩანაწერების ამოღება, სადაც გაირკვეოდა ძალიან მარტივად სიმართლე. Ნამდვილად ქონდა თუ არა ამ ფაქტს ციხის დირექტორის მოადგილის მხრიდან ადგილ. Სამწუხაროდ რეაგირება არ მოყოლია ჩვენ განცხადებებს. Მე შემიძლია განახოთ ჩაბარებული განცხადებები, სადაც ვითხოვთ გამოძიების დაწყებას და კონკრეტული ფაქტზე რეაგირების, სამართლებრივი რეაგირების მოხდენას. Რაც შეეხება ასევე მათ იზოლირების საკითხს, მათი იზოლირება ციხის ადმინისტრაცია მარტავს ასეთ რაღაცას, რომ მათივე უსაფრთხოების მიზნით ყოფილა თურმე ეს იზოლაცია განხორციელებული. Რაც სინამდვილეში ნამდვილად არ შეესაბამება ციხის ევროპულ წესებს, არსებობს ციხის ევროპული წესები, ეს არის სტანდარტი, და როდესაც რამოდენიმე თვეა უკვე ეს ადამიანები იმყოფებიან პრაქტიკულად სამარტო საკანში,
რა თქმა უნდა, ეს არის წამების და არადამიანური მოპყრობის ტოლფასი. Da, amis mizani. Holodam, holod aris isrom, mat misen aghiarebiti chveneb. Mashin rodesats, rogorc aghnishne, sisqlis amartlis sakmish, uamravi kitqvis nishania. Sisqlis amartlis sakmishi, sadats ashkarad ari dafaruli realoba da prokuraturam kheli daafara sajel asrulebas darbaiselis qopil uts'qebas. Sanachens ramazi mogaxsinit. მოგესალმებით, რამაზ ჩინჩალაძე გახლავართ, ბატონ მერაბთან ერთად ვიცავ შოთა შანიძის ინტერესებს. Სანამ გადავიდოდე საქმეში არსებულ დარღვევებზე, მინდა მოგახსენოთ ისედაც მას მედით გავრცელებული ფაქტების შესახებ. თქვენთვის ცნობილია, როდესაც გეგუთის ციხეში მიმდინარეობდა შიმშილი, სწორედ ამ დროს რატომღაც ემთხვევა აღმოსავლეთ საქართველოს საჯელახსულების დაწესებულებებიდან დასავლეთ საქართველოს საჯელახსულების დაწესებულებებში რამოდენიმე პატიმრების გადაყვანა, როტაცია, საეჭო დამთხვევა. Ასევე ეს ხდება პატიმრობის კოდექსის საწინააღმდეგოდ, ვინაიდან ჩვენ შოთა შანიძის ოჯახი და ადვოკატები ვითხოვდით, რომ შოთა შანიძე მისი ფიზიკური ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე გადაყვანილ ყოფილიყო არა დასავლეთ საქართველოს რომელიმე საჯელახსულების დაწესებულებაში, არამედ დარჩენილიყო თბილისში სამკურნალო დაწესებულებაში, რაც არ განხორციელდა და მისი გადაყვანა და ასევე სხვა პატიმრების გადაყვანა ძალიან დიდ ეჭვს იწვევს გეგუთის ნომერ 14 საჯელახსულების დაწესებულებაში. ჩემმა კოლეგამ ისაუბრა საჯელახსულების დეპარტამენტის წარმომადგენლების პასუხისმგებლობაზე და მინდა დავაკონკრეტო შემდეგი რამ. პროკურატურას აღნიშნული დაწესებულებიდან ჰყავს ორი ეგრეთ წოდებული ოქროს მოწმე, რომელიც აცხადებს თითქოს მათ დაინახეს, როგორ სცემდა შოთა შანიძე გარდაცვლილს. Მაგრამ ჩვენს მიერ ჩატარებული ლინგვისტიკური ექსპერტიზის თანახმად აღმოჩნდა, რომ ეს ორი ოქროს მოწმე სინამდვილეში, რომელსაც ეყრდნობა ბრალდების მხარე, მათ მიერ მიცემული ჩვენებები სინამდვილეში გახლავთ ერთი პირის მიერ ნააზრევი ჩვენება. Ანუ ცალ-ცალკე არ მომხდარა მათი დაკითხვა, ერთად დაასვეს და გადაწერეს ერთი ჩვენება და შეუსადაგეს ერთმანეთს. Გარდა ამისა, ამ ერთი საფუძვლის გარდა კიდევ არსებობს ერთი საკითხი, თუ რატომ უნდა დადგეს ამ ორი პირის პასუხისმგებლობის საქმე და საკითხი დღის წესრიგში. Სწორედ ეს ორი პიროვნება, გვარად კაპანაძე და ბალანჩივაძე, აცხადებენ, რომ ჩვენ შევამოწმეთ საკანი, სადაც იმყოფებოდნენ ჩვენს მიერ ხსენებული პატიმრები და აღნიშნულ საკანში რაიმე კანონსაწინააღმდეგო ნივთი ან ნივთიერება არ აღმოგვიჩენია. Машин როდესაც რამოდენიმე საათში მომხდარი ფაქტის შემდეგ პროკურატურამ ჩაატარა აღნიშნულ საკანში ჩხრეკა და ამოღება და ამოიღო უკანონო ნივთიერება, ეგრეთ წოდებული ბრაგა, ხელოვნურად დამზადებული ალკოჰოლური სასმელი. აღნიშნული სასმელის აღმოუჩენლობა საკანში წარმოუდგენელია, თუ კი მართლაც ჩატარდა იქ დათვალიერება ხსენებული პირების მიერ, ვინაიდან მას აქვს სპეციფიკური სუნი და რამოდენიმე ათეულ მეტრში ნებისმიერი ადამიანი იგრძნობს და მით უმეტეს პატარა საკანში. შესაბამისად, კიდევ ერთი საფუძველი აღნიშნული პიროვნებების პასუხისმგებლობისა გახლავთ ის, რომ აცხადებენ, რომ ჩვენ მოუწოდეთ დამშვიდებისაკენ პატიმრებს, როდესაც ხმამაღლა საუბრობდნენ, მაგრამ რა შედეგიც დადგა, ყველამ ერთად ვნახეთ, მოწოდება სამწუხაროდ არ აღმოჩნდა საკმარისი. საჭირო ზომები უნდა მიეღოთ აღნიშნულ პატიმრებს. ჩვენს მიერ ჩატარებული ლინგვისტიკური ექსპერტიზა, გარდა ამისა, სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა და კიდევ ერთ-ერთ ექსპერტიზას ველოდებით, აშკარად და ცალსახად დაადასტურებს შოთა შანიძის უდანაშაულობას აღნიშნულ საქმეში. ამ ეტაპზე ჩვენი მოთხოვნა არის შეწყდეს ზეწოლები ბრალდებულის, არა მარტო შოთა შანიძის მიმართ, არამედ სხვა ბრალდებულების მიმართ აუცილებლად, ვინაიდან საქმე უკვე გადაცემულია სასამართლოში განსახილველად. გარდა ამისა, ჩვენს მიერ დაყენებული იქნა შუამდგომლობა ყველა მასალის დაუშვებელ მტკიცებულებად ცნობის თაობაზე, ვინაიდან აღნიშნული მასალები, როგორც დაცვის მხარეს, ასევე სასამართლოს გადაეწოდა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 93 მუხლის მოთხოვნათა დარღვევით და გვინდა სასამართლოს მოუწოდოთ ობიექტურობისაკენ და ის უსამართლობა, რომელიც განახორციელა პროკურატურამ, არ გაგრძელდეს სასამართლოშიც და იყოს სასამართლო მოწოდების სიმაღლეზე და კანონიერების დამცველი და გამოასწოროს ის უამრავი ხარვეზები. ასევე
ეთილი სპირტი აღმოჩნდა როგორც გარდაცვლილ გიგა ფარტენაძის ორგანიზმში, ასევე ერთ-ერთი პატიმრის ორგანიზმში, რომელიც არ უნდა იმყოფებოდეს წესით მის საკანში და საქმიდან გამომდინარე არც იყო ამ საკანში ერთი პიროვნება. წარმოგიდგენიათ რამოდენიმე ათასი პატიმარიზის გეგუთის ნომერ მე-14 საჯელ ახსულებით დაწესებულებებში და ამდენი პატიმრებიდან მხოლოდ ერთი შეამოწმეს, როგორც სიმთვრალე სიფხიზლეზე, ასევე ნარკოლოგიური ტესტით ჩაუტარეს და სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზას ჩაუტარეს. ძალიან დიდ ეჭვს იწვევს, რატომ მაინც და მაინც ეს ერთი პიროვნება გვარად ნიკოლაძე, რატომ ჩაუტარეს მხოლოდ და მხოლოდ მას ამდენი შემოწმებები და არა სხვა უამრავ პატიმარს. Გარდა ამისა, როდესაც იყო პირველი წარდგენა სასამართლოზე ბრალდებულების და აღკვეთი ღონისძიების შერჩევის საკითხი იხილებოდა, ერთ-ერთმა პატიმარმა, აღარ მახსოვს, ჩემ ზურგს უკან იყო, ბრძანა, რომ თქვენ გონიათ ციხის კარები იკეტება, დრომოვა და მე ყველაფერს ვიტყვი. ესეც ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს ბადებს. მინდა ასევე თქვენი ყურადღება გავამახვილო, ჩვენთვის ცნობილია რამოდენიმე პრესკონფერენციიდან, რომ ცხონებული გიგა ფარტენაძე უკანონო და ნაწამები პატიმარი იყო. ანალოგიურად იყო შოთაშანიძეს, მას არაერთი უკანონო ბრალი დასდეს, არაერთხელ აწამეს და ძალიან ბევრი ტანჯვა აქვს გადატანილი, თითქმის ძვალი აღარ აქვს, მას მთელი ყველა დამტრეული აქვს ყოფილი ხელისუფლების დროს არსებული სიტუაციებიდან გამომდინარე და თუბნებავთ პოლიტიკურ განცხადებაში ჩამითვალეთ, მე მაინც უნდა თქვა შემდეგი, რომ შექმნილიყო მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისია, რომელიც თურმე იმიტომ არ შეიქმნა, რომ სახელმწიფოს ფინანსები არ გააჩნია, რომ ყოფილიყო გამოძიებული როგორც ცხონებული ფარტენაძის საქმე, ასევე შოთაშანიძის მიმართ არაერთი უკანონო ნაწარმოების საქმე, ალბათ არ მოხდებოდა ეს ყველაფერი. არ აქვთ თურმე მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიისათვის საკმარისი თანხები, სინამდვილეში აქვთ, როგორც ყველასათვის ცნობილია, პრემიებისთვის ამდენი თანხები. მოგესალმებით თქვენ თქვენს მოყურებელს. ჩემმა კოლეგებმა საკმაოდ ვრცლად ილაპარაკეს იმ დარღვევების შესახებ, უფრო სწორად ცოტა ზოგადადაც. მე მოგახსენებთ ეხლავე ძალიან მოკლე კონტექსტებით, ანუ დასაწყისიდან როცა დავიწყებ, ჩანს ყველაფერი, თუ როგორ არის ეს ყველაფერი ინსპირირებული თუნდაც საშელახსრულების დეპარტამენტის მიერ. პირველი, რამოდენიმე ხანში და ძალიან ცოტა პერიოდში ხდება კონცენტრირება ერთ კამერაში რამოდენიმე განსაკუთრებით ძიმე დანაშაულისათვის გასამართლებული პირებისა, ანუ სხვადასხვა დაწესებულებიდან მოახვედრეს იქ. მეორე, არანაირი რეაგირება არ მოყოლია იმას, რომ სასმელი, ეგრეთ წოდებული ბრაგა იყო კამერაში, სადაც დადგენილია ციხის თანამშრომლების მიერ. მესამე, ციხის თანამშრომლები არა ერთი წუთის განმავლობაში ვერ ახერხებდნენ კამერაში შესვლას. დაბნეულები იყვნენ, ეს არის მათი სიტყვები თავად ახსნა განმარტებებში. არც ამაზე რეაგირება არ არის. ამ დროს ერთი მომენტი რო დაუშვათ, კამერის კარს თურმე აწვევოდა ერთ-ერთი ბრალდებული შიგნიდან და კარები არ იღებოდა. ამ დროს კარები იღება პირიქით შიგნიდან გარეთ და თუ ის ბრალდებული კარებს აწვევოდა, ესე იგი ეხმარებოდა მათ, რომ შიგნი შემოსულიყო. აქაც უზუსტობა. პლუს ამას განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს გარემოება, რომ დარწმუნებული იყო საჯელასრულების ჯერ იუსტიციის სამინისტროს საგამოძიებო გაყოფილება, შემდეგ საოლქო პროკურატურა, რომ აღიარების გარდა ერთ-ერთმა პიროვნებამ, როგორც აღიარა, სხვა პირებს ფარდენაძის კვლევაში არ მიუღიათ მონაწილეობა. ეს დგინდება იმით, რომ თურმე საჯელასრულების დეპარტამენტის თანამშრომლები უყურებენ, როგორ რეცხავენ სისხლიან ტანსაცმესა და ფეხსაცმეს კამერაში დარჩენილი სხვა პირები, როგორ აწმენდნენ იატაკს და ამას დამშვიდებით უყურებენ. აქ ერთადერთი ახსნა შეიძლება მხოლოდ მოიძებნოს ის, რომ სპეციალურად მისცეს ამის საშუალება, ვინაიდან იცოდა, რომ ექსპერტიზა ვერანაირად ვერ მიცემდა დასკვნას მათი მონაწილეობის შესახებ. ეს დადგინდა კიდეც მოგვიანებით ჩატარებული სასამართლო ექსპერტიზების შემდეგ. ეს არის ქიმიური, ბიოლოგიური და სხვა ექსპერტიზები. აბსოლუტურად გამორიცხულია ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის ლევან მოისტრაფიშვილის
აღნიშნული ინციდენტში მონაწილეობა. Მას არც ფეხსაცმელზე, არც ტანსაცმელზე, არც ფრჩხილებზე არანაირი შეხების კვალი არ ემჩნევა. Plus amas sagashi ert-ერთი პირი, რომელიც მოწმეთ არის დასახელებული და მოწმეთ არის დღემდე, ცალსახად აღნიშნავს, რომ კამათი მოხდა ორ პირს შორის, მოისწრაფიშვილი და შანიძე აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის. Ეს მოწმე მოწმია, საქმე ისევ და ისევ მიდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არანაირი რეაგირება. Თავი რა არის? Საჯელახსრულების დეპარტამენტს ხელს აფარებს ზემდგომი ორგანოები, მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, რომ გამოირკვეს სიმართლე, დადგინდება, რომ გარკვეულ პირთა მიმართ, კერძოდ მე სხვა პირებს აგერ იცავენ საკმაოდ პროფესიული და პროფესიონალი ადვოკატები, კერძოდ მე მოისტრაფიშვილზე მოგახსენებთ, ის არის აბსოლუტურად შეთითხმილი ბრალდებებით, ბრალდებული, რომელსაც რა თქმა უნდა, პირველში უნდა დადგეს, თუნდაც იმიტომ, რომ საიდან ამოშთა კამერაში ბრაგა. ეს არის პირტიანის სასმელი. Მეორეც, როგორ ვერ შეძლო თანამშრომლობა შესულიყვნენ, თუ მკვლელობა ხდებოდა კამერაში. Რა თუნდოდათ, ვინ თანამშრომლები ყავთ და მესამე რაც მთავარია, დაიბნა თურმე თანამშრომლები ისე, რომ კარები შიგნიდან იღებოდა თუ გარედან ვერ მოახერხეს, ვერ გაიგეს. Და ეს არის ერთ-ერთი კიდევ გამოვლინება იმისა, რომ აგერ ბატონმა კოლეგებმა მოგახსენეს, რომ არა ერთი წერილი გაიგზავნა თავად პატიმრის მიერ წამების ფაქტზე. Წამება ის კი არ არის, რომ მაინდამაინც დანაჩაარტა ადამიანს. Განიციან უმძიმეს მორალურ ზეწოლას. Იციან, სადაც უნდა დაარტყან. Ანუ ეს პატიმრები არიან საკმაოდ მძიმე პერიოდ გამოვლილი ხალხი. Თქვენ წარმოიდგინეთ, განსაკუთრებით ძიმე დანაშაულისათვის გასამართლებულ პირებს რა დღე ქონდათ საჯელახსრულების დაწესებულებებში ნაციონალური მოძრაობის დროს. Და ეს სტრეს უმატებ კიდე იციან მათ სუსტი წერტილები და ამიტომ, არ ვიცი, თუ ვინმე დაინტერესდება და ნახავს თვითონ, თითოეული პატივის ან ხელებს, ან ფეხებს, ერთი შეკითხვა არ გაჩენია. Ერთი შეკითხვა არც ადმინისტრაციას, არც თუნდაც პროკურატურა საიდან იყედებენ ეს ხალხი თვითდაზიანებებს. ყველას ისეთი დაზიანებები აქვს, რომ ნაკერები ჭირდებათ. წარმოიდგინეთ, ეს არ არის მაგალითად, რომ კბილებით ვენა მოიგლიჯო, არა. დასერილი. Არც ერთი შეკითხვა არ დასრულა, არც ერთი პასუხი არ არის გაცემული. ყველა წერტილიდან, ყველა აბსოლუტურად, ყველა მოქმედებიდან გძლობენ ისინი ზეწოლას, ფსიქოლოგიურ ზეწოლას. ეს შეიძლება დავთვალდეს ძალიან ძიმე შედეგით. Და ჩემი აზრით, ცხონებული ფარტენაძის ოჯახს არ სურს გასამართლდეს ის ხალხი, ვინც მისი შვილის მკვლელობაში არ არის. Თუ პროკურატურისთვის და ზემდგომი სხვა ორგანოებისთვის სულ ერთია, ვინ გასამართლდება, არ ამგონია, რომ ოჯახისთვის ეს სულ ერთი იყოს. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ იმის გამო, რომ ჩვენ ვახორციელებთ ბრალდებულების დაცვას, ჩვენ ვართ კანონით ორიჭებული უფლების ხალხი, რომ მაქსიმალურად ყველა კანონიერი მეთოდით დავიცვათ მათი უფლებები. ჩვენ გვინდა რაღაც გაფრთხილების მესიჯი გაუგზავნოთ საზოგადოებას. Თუ არ შეწყდება ეს ზეწოლები, მე გარწმუნებთ, რომ ციხეში მოხდება არაერთი თვით ლიკვიდაცია გამომდინარე მათი მდგომარეობიდან. თითო საფათვალო კამერა მაინც. რატომ მოხდა ეს ფაქტი ისეთ კამერაში, ისეთ დერეფანში, სადაც არ არის დამონტაჟებული არანაირი საფათვალო ვიდეო კამერა? ჩვენი დაწვრილებით სპორტები აცხადებენ, რომ პარტენაძე ხონებული, როდესაც გაიყვანეს და გავიდა საქმიდან, იყო ცოცხალი და სახონებაზე. რა მოხდა საქმიდან გაყვანის შემდეგ, ძალიან საინტერესოა. Რატომ არ იყო და რატომ არ არის ეს კამერებზე ასახული? თუ კი შედის პროკურატურის ინტერესში, რომ მოხდეს ობიექტური გამოძიება, თუ კი მართლაც გარდაცვლილი გამოიყვანეს პარტენაძე კამერიდან, ახონ ჩანაწერები და აჩვენო საზოგადოებას. Და ეს კითხვის ნიშანი და ეს საკითხი აღარ იქნება ბუნდოვანი. ჩვენთვის ფაქტია ცნობილი, რომ ის იყო ცოცხალი, როდესაც კამერიდან გავიდა. Pardon.
Levan, ah.